აჰა. შეჭამე? რა უნდა შევჭამო, რატო აგვიანებ? ზრასტი. ორი გადარეული მოვიდა. Это вам, девочки. А твой подарок где у меня? Ой, не надо подарка, не надо. Не надо никакого подарка, ვაიმე. იცო, რატო ქოთქოთებ? ძლივს მოვაგენი ამ იმას რა ქვია რესტორანს. რესტორანს და ციცო, ჭორები დაირხა, ციცო გასუქდაო, მართალია? გაჩედი გოგო ეგასქება კი რაღაცა გაგაკეთე. დავიწყო მონჯარო. აბა, კიკილიზა. მონჯარო არა ისა. კი, ეხლა ოლგა გაგიჟებს, ოლგა გაგიჟებს. კაცა, აქამდე ხო რა ვიცი, ჩვენ გავსკრით აგერ ნამცხრები და შენ არ გიჭამია და. ნამცხრას მე 200 წელი არ მეჭამება, მაინც უკვე ასაკი მაქვს. რა ასაკი შენ გაქვს, ჩემო ციცო? ბევრი ბევრი. მოგეწონა როგორ ღერის? მერე? მივიდეთ, მადლობა უთხრა. რა გაამზადე, ხელში რა გიჭირავს? რამდენი არია? აი, იცი ციცო მომღერლების დაფასება, მწარე გამოცდილება აქვს. კაი.